Ziudos Federația sa ახალი პრეზიდენტი ყავს ოლიმპიური თამაშების მონაწილე და ვეტერანი ძიუდოისტი დავით ქევხიშვილი ფედერაციას 4 წლის ვადით უხელმძღვანელებს. პრეზიდენტობაზე კენჩს 3 კანდიდატი იყრიდა, თუმცა ბოლო წუთს თემურ ხუბულურმა და ირაკლი ცირეგძემ თავიანთი კანდიდატურები მოხსნეს და მხარი ქევხიშვილს დაუჭირეს. Ასეთ კურაში ჩვენ ჩავატარებთ ზიუდოს ეროვნულ ჩემპიონატს, ეს იქნება თავარი პრიორიტეტი დღესდღეობით, ხოლო ამის შემდეგ უკვე გუნდი ჩამოყალიბდება. ვიფიქრებთ ერთი მიმართულებით ზიუდოს ნაკრები გუნდისთვის ისეთი პირობების შექმნაზე, რაც ბიჭებისთვის იქნება აუცილებელი, ხოლო მეორეს მხრივ აუცილებლად უნდა დავიწყოთ მუშაობა ზიუდოს ფედერაციის როგორც ერთიანი ორგანიზმის გაძლიერებაზე. Თავარი არ არის ჩვენი პიროვნული პრინციპები და პიროვნული ინტერესები, ყველა უნდა იზრუნოს ზიუდოს განვითარებისათვის, ამის სურვილი ყველას უნდა ჰქონდეს, მეც ამისთვის ვარ მოწოდინებული და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ყველა ერთ მასშტაბად უნდა შეკრული სამაგალითო გახდეს ყველა მთლიანად მთელი საზოგადოებისათვის. ჩვენი დიდი სურვილია, რომ ერთხელ და სამუდამოდ დამთავრდეს ის დაპირისპირება, რაც აქამდე იყო და მე გარწმუნებული ვარ, რომ ეს შემდეგ ეს პრობლემები აღარ იქნება ზიუდოში და დიდ მოლოდინში ვართ, რომ წარმატებებიც იქნება მიასენებული.